사막촌에 다 사실 측으로 벌써 심을 하지 벌써 아무 일을 맞다는 이 말 사실 말은 미자니 아무 차나 알죠 엘티 잠에 차트미 갑바티 Am განცხადებით ვანომერაბის შუმა სასამართლო დარბაზი დატოვა. ყოფილი მაღალჩინოსნის პროტესტის მიზეზი ის გადაწყვეტილება გახდა, რომელიც მოსამართლემ ბრალდებულის შუამდგომლობასთან დაკავშირებით მიიღო. მერაბის შუმა დღეს სასამართლოს საშიშელ აღსრულების სამინისტროდან ვიდეო თვალით დაფიქსირებული კადრების ამოღება და გამოძიების დაწყება სთხოვა, რადგან მიიჩნევს, რომ სწორედ ეს კადრებია მისი გამამართლებელი მტკიცებულებები. მე მაინც მინდა შემოგთავაზოთ, რომ თქვენ დაავალოთ Прокуратурас, чатардес გამოძიება ამ საკითხთან დაკავშირებით, რადგანაც ამ გამოძიების შედეგები პირდაპირ კავშირშია ამ სასამართლო პროცესთან, თქვენ თუ ამ საკითხს გაუკეთებთ იგნორირებას. Თუ ეს გამოძიება არ ჩატარდა, ამ სასამართლოს და თქვენს მიერ გამოტანილი ნებისმიერი განაჩენი იქნება თავისთავშივე ეჭვი შემცველი და აქედან გამომდინარე, გთავაზობთ ამ წინდებას. Თქვენ თუ ამ წინდებას არ დათანხმდებით, მე ვეღარ ხედავ აუცილებლობას ვესწრებოდე სისტემატურად ამ სასამართლოს ხომებს. პროტესტის ნიშნად დარბაზის დატოვებამდე მერაბის შუმა პოლიტიკური განცხადებაც გააკეთა, რომლის თანახმადაც მის წინააღმდეგ დანაშაულებრივ ქმედებაში მთელი პოლიტიკური ელიტაა ჩართული. შემდეგ გასაკვირვად ამ დანაშაულებრივ ღონისძიებაში ჩაერთო არამარტო ღარიბაშვილი და ივანიშვილი, არამედ მთელი ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული ბჭალებში ელიტა და არ დარჩა ამ კოალიციის შემოვალი არც ერთი პარტიის წარმომადგენელი, ვინც მონობერტ ქულება არ გამოუცხადა ამ დანავშავეთა ჯგუფს და განსაკუთრებით გულსადკენია, რომ ამ პროცესში განსაკუთრებული აქტიურობით გამოირჩევიან ერთი შეხედვით ამ პროცესის პასიური მონაწილეები, რესპუბლიკური და ალასანიას პარტიის წევრები. ალბათ მათ აქვს აყენებული ულტიმატუმი და ასეთი ფორმით ახორციელებენ ერთგულების დემონსტრირებას, რაც საბოლოო ჯამში მათი პარტიის და მათი პარტიის მომავლისთვის რეზული დარტყმა ამ დანაშაულის დამარაგში ჩაერთო პოლიტიკოსის ძალიან ფართო სპექტრი, მთელი ქართული ოცნება. ვანო მერაბიშვილის მიერ დაყენებული შუამდგომლობა მოსამართლემ სახელმწიფო ბრალდების მიერ გაკეთებული განცხადების საფუძველზე არ დააკმაყოფილა. პროკურორის ინფორმაციით ამ კონკრეტულ საქმეზე გამოძიება არ დაწყებულა და საპროცედურო ნორმების გათვალისწინებით მტკიცებულებების ამოღება ვერ მოხდება. ამ ტიპის შუამდგომლობა ამ ფორმით, ამ სასამართლოს ხდომაზე, მოქმედი სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობის მიხედვით არ უნდა დაეყენებინა. აღნიშნული შუამდგომლობა თავისი შინაარსით გულისხმობს მტკიცებულების ამოღებას კონკრეტული ადგილიდან, რომლის უფლებაც მოქმედი საპროცესო კოდექსის მიხედვით დაცვის მხარეს არ აქვს. დაცვის მხარის შუამდგომლობა არარელევანტურია განსახილოს სისხლის საქმესთან მიმართებაში. ეს არ ეხება განსახილოს სისხლის სამართლის საქმეს, ის გამოც მიიღეთ გადაწყვეტილება მოცემული შუამდგომლობა არ დაკმაყოფილდეს. ვანო მერაბიშვილის ადვოკატებმა დღეს პროკურატურა დაცვის მხარის მოწმეებზე ზეწოლაშიც დაადანაშაულეს. ადვოკატები ყოფილი მაღალჩინოსნის დიმიტრი შაშკინის მთავარ პროკურატურაში დაკითხვას გამოეხმაუნენ და განაცხადეს, რომ შაშკინი 26 მაისის საქმეში დაცვის მხარის ერთ-ერთი მთავარი მოწმეა. პროკურატურა კი მისი ჩვენების შესაცვლელად შაშკინზე ზეწოლას ცდილობს. ადვოკატების ბრალდებას უსაფუძვლო უწოდა ბრალდების მხარემ. დღეს ბატონი დიმიტრი ყავდათ მთავარ პროკურატურაში და ის დაკითხეს იმ გამოკითხვასთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ გვაქვს გაკეთებული მასთან 26 მაისთან დაკავშირებით და არის მოთავსებული აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეში. მე მინდა ცალსახად განაცხადო, რომ ეს არის ღია ზეწოლა. 26 მაისის საქმე დარჩენილი არის გამოძიებაში, იქ იკვეთება სხვადასხვა პირების ბრალდებულობები, დანაშაულის ჩადენის ფაქტები იკვეთება ამ ეტაპზე, მიმდინარეობს ინტენსიურად გამოძიება სხვა დანაშაულ პირების გამოვლენისა და პასუხისგებლობაში მიცემის მიზნით. ამდენად მოწმის დაბარება გამოძიებაში დაკითხვის მიზნით ეს ემსახურება მხოლოდ გამოძიებაზე ობიექტური ჭეშმარიტების დადგენას. ვისაც არ ეზარებოდა ყველამს. ვანო მერაბიშვილის მიერ გამოცხადებული პროტესტის შემდეგ სასამართლო პროცესზე დღეს ბრალდების 8 მოწმე დაიკითხა. ყოფილ პრემიერ-მინისტრის გამოძიება შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს თანამდებობრივი უფლებამოსილების გადამეტებას ედავება. გამოძიების ვერსიით 2011 წლის 26 მაისს ვანო მერაბიშვილის დავალებით მომიტინგეებზე თავდასხმები განხორციელდა. ვანო მერაბიშვილის მომდევნო სასამართლო პროცესი 30 დეკემბერს 12 საათზე